Ევროპარლამენტის არჩევნების ბოლო და გადამწყვეტი დღე როგორ დაკომპლექტდება ევროკავშირის საკანონმდებლო ორგანო უახლოეს მომავალში გაირკვევა. დილიდან კენჭისყრა მიმდინარეობს 20-ზე მეტ ქვეყანაში, მათ შორის საფრანგეთში, გერმანიაში, უნგრეთსა და იტალიაში. ევროკავშირის სახელმწიფოებში საერთო ჯამში დაახლოებით 370 მილიონი ამომრჩეველი მოქალაქეები ჯამში 720 პარლამენტს აირჩევენ. გამოკითხვების თანახმად პარლამენტში უმრავლესობას პროევროპული ჯგუფები შეინარჩუნებენ, უმსხვილეს ბლოკად კი ევროპის სახალხო პარტია დარჩება. თუმცა ნაციონალისტური და ულტრამემარჯვენე პარტიები სავარაუდოდ რეკორდული რაოდენობის მანდატებს მოიპოვებენ. ეგზიტ პოლების მონაცემები დღეს საღამოს გამოქვეყნდება მას შემდეგ, რაც იტალიაში საარჩევნო უბნები დაიხურება. ყველაზე მეტი 96 წარმომადგენელი ბრიუსელში გერმანიას ეყოლება. სამწუხაროა, რომ ბევრი ადამიანი არ ფიქრობს, რომ ხმის მიცემა მნიშვნელოვანია, ან არ სჯერა, რომ რაღაც შეიძლება შეიცვალოს უკეთესობისკენ. ვღელავ, რომ ეს ყველაფერი რაღაცნაირად მემარჯვენეების მხარეს გადაიხრება და ეს იქნება ძალიან სამწუხარო. და ვისაც სურს ამას თავიდან აცილება, უნდა მივიდეს არჩევნებზე და იფიქროს იმაზე, თუ რომელ პარტიას შეუძლია უკეთ განახორციელოს თავისი იდეები. დემოკრატიაში ეს შეიძლება მხოლოდ კომპრომისების გზით, ამიტომ კომპრომისები მნიშვნელოვანია. ეს არჩევნები განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, რადგან ჩვენ უნდა დავდგეთ ევროპაში დემოკრატიის მხარდასაჭერად. ამიტომ ხმის მიცემა მნიშვნელოვანია დემოკრატიის შესანარჩუნებლად. ეს არის პოლიტიკაზე პირდაპირი გავლენის მოხდენის შესაძლებლობა. შანსი, რომ ხმა მივცეთ პარტიებს, ასევე დავანახოთ სხვა პარტიებს, თუ რა მიმართულებით უნდა იმოქმედონ. ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ პოლონეთმა არ დატოვოს ევროკავშირი და დავიცვა წესები, რომლებიც მოქმედებს ევროკავშირში. და ვფიქრობ, რაც უფრო ახლოს ვიქნებით ევროკავშირთან, მით უფრო უკეთესი იქნება ეს ჩვენი ქვეყნისთვის. ზოგადად ძალიან მომწონს ეკონომიკური თანამშრომლობის იდეა და რომ ევროკავშირი არის ქვეყნების გაერთიანება, რომელიც ევროპას ყველასთვის ხელმისაწვდომს ხდის. არ მომწონს ის ფაქტი, რომ ევროკავშირი ერევა ქვეყნების საშინაო საქმეებში, მაგრამ ზოგადად მე ვიტყოდი, რომ ევროკავშირი არის რაღაც დადებითი, რომელიც ეხმარება ქვეყნების უმეტესობას.